Ucrainași ახალი ეხს სოფოჩაკვეტა ძესთან ერთად საღამოშიდობის. Ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ზესტაფონში ინფოცხრის ჟურნალისტებზე თავდასხმის ფარცისხლის სამართლის დანაშაულის კვალიფიკაციას აძლევს. Შეიხსენებს ზესტაფონის რაიონში გლობალ ტივის სატელიტურ ანტენებთან დაკავშირებული კონფლიქტს ხელჩართული ჩხუბი მოყვა საჯარო მოხელები უკვე ღია თავდასხმასა და შეურაცხყოფაზე გადადიან. Ჟურნალისტებს თეთევან წამებულის ქუჩის მოსახლეობა დაუკავშირდა და აცნობა რომ გლობალ ტივის ანტენების დამონტაჟების პროცესს თანხლებ პირებთან ერთად ხელს უშლიდნენ სამხედრო გაწვევის სამსახურის უფროსი ვალერი თელია და ხანძარსაწინააღმდეგო სამსახურის უფროსი ავთანდილ დარდრანიძე. Რამდენიმე წუთში შემთხვევის ადგილზე მისულ ჟურნალისტებს ისინი აგრესიულად შეხვდნენ. ვალერი თელიამ დანახვისთანავე სიტყვერი შეურაცხყოფა მიაყენა საგედო ინფოცხრის ჟურნალისტ და ოპერატორ. Შემდეგ ჟურნალისტებს მისი თანხლები პირებით დაესხნენ თავს. Თელიამ ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა ოპერატორ პაატა ჭკოიძეს, თუმცა რამდენიმე წუთში მანეს უარყო. Osakhlesta vate vaqenebdi antenebs gamoiares BMW-s markis modeli mankanit shemoixedes shigni vin khart sadaurebi khartosh mogvaqenes sitqvieri sheuratsqopa vaqines qela chvitagas khelosane vin tsviqavit mankanebs dagimtrevto ak agar daginakhut akhviet tore chaktskhrilavts uqelaso da eseti ragatsa da gaikse tsaviden ik ert-erti iqo Valeri Telia zestafonis komisari meore matkan iqo gamgeobis tsarmovadgenel დატოვეთ სოფელი სიდან ხართ მე უთხარი საჩხერედან ვარ რა გინდა მე აქ რისთვის ხარ ჩამოთრეული რა მე უთხარი ოჯახი უყავს შოშვილი უნდა ვარჩინოს ასლარში უნდა გაყიდო შენი ოჯახიო შენი პუტინის გამოგზანილი დედა ამ შემთხვევაში ჟურნალისტის უფლება რა თქმა უნდა იყო შელახული და ბატონი თელიას მოქმედებები დამატებით შესწავლას საჭიროებს და თავად ის ფაქტი რომ ჟურნალისტს არ მიეცას მუშაობა ამას დაერთო ისიც რომ მის წინააღმდეგ გამოყენებული იქნა ძალა რაც კადრებში აშკარად ჩანს Da bolo masala David Rarajidan Rarajis udabnos monastris territoriaze azerbaijaneli mesazghrobi isevdranan. Azerbaijanelobs Rarajis udabnos monastris territorie dakhlobit 2 qveris cin unda daetovebinat mesazghrobma tavi arides me9 arkhis dadamghebchrups kompleksis territoriis datovebastan dakavshirobit azerbaijanulma da kartulma mkharebma shetankhobas 20 mayis miagtsies. Mashin shinadran sakmeta saministros analitikuri samsakhoris uprosma Shotautiashulma ganatskhada rom Chitagoshi sakartvelosa da Azerbaijanis prezidentebis shekhvedrisas პირველმა პირებმა ამ საკითხის მოგვარება სასაზრო უწყების ხელმძღვანელებს დაავალეს. მისივე ინფორმაციით გაიმართა ასევე შეხვედრა საქართველოს სასაზრო პოლიციის ხელმძღვანელ ზაზა გოგავასა და მის აზერბაიჯანელ კოლეგას შორის. ისინი შეთანხმდნენ, რომ სამონასტრო კომპლექსის მთელ ტერიტორიაზე, როგორც საქართველოს მოქალაქეებს, ისე უცხოელ ტურისტებს დაუპირველებლად შეუშვებდნენ. დავით რარიჯიდან ცოტა ხნის წინ დაბრუნდა ჩვენი გადამღები ჯგუფი სამონასტრო ლავრის ირგვლივ არსებული ვითარების ამსახველ ვრცელ სიუჟეტს ნახავთ მთავარ გამოშვებაში 9 საათზე. 6 მაისის შემდეგ აზერბაიჯანელი მესაზღვრები დგანან უდაბნოს მონასტერში და როგორც ჩანს არც აპირებენ იქიდან წასვლას. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მივიღეთ პირობა 21 მაისს, როცა ჩვენ აქ ჰქონდა ჩვენი აქცია ლოცვა ჩავატარეთ ერთობლივად ყველა მისის, მივიღეთ 21 ჩვენ პირობა, რომ 10 სამუშაო დღეში მოგვარდებოდა ეს საკითხი და აზერბაიჯანელი მესაზღვრები იქ აღარ იქნებოდნენ. მაგრამ თითქმის უკვე თვე გადის და სიტუაცია რჩება უცვლელი. А что насчет передвижения? Тут могут свободно передвигаться? Конечно, свободно. Вы как видели, да? Вот сейчас поднимаются все люди, свободно передвигаются. დღესდილიდან თბილისში ახალი პოსტერები გამოჩნდა 60-ის ეროვნული ცენტრის ყოფილ თანამშრომელს მამუკა ჯიბლაძეს მეგობრები ყველგან ეძებენ. პოსტერებთან ერთად მისი სურათები თანდართული განცხადებებით სოციალურ გვერდებზეც ვრცელდება. პარალელურად სპეციალურ მიმართვას ავრცელებენ ცენტრის ყოფილი თანამშრომლები. განცხადებაში ნათქვამია, რომ ჯიბლაძე ნიჭიერი მათემატიკოსია და დიდი წვლილი აქვს შეტანილი სკოლის საატესტატო გამოცდების კომპიუტერული სისტემის შექმნაში. ისინი სამართალდამცველ ორგანოებს, საზოგადოებას და არასამთავრობო ორგანიზაციებს მიმართავენ და სთხოვენ ყველა საშუალება და რესურსი გამოიყენონ ამ ფაქტის გამოსაძიებლად. მამუკა ჯიბლაძე ოჯახის წევრებსა და ახლობლებს 11 ივნისის შემდეგ არ უნახავთ. სამართალდამცველთა მიმართ ასეთი თხოვნაა, რომ საქმე იქნეს გამოძიებული ოპერატიულად და ეფექტიანად. საზოგადოებისადმი მიმართვის მიზანი ის არის, რომ თუ რამე ინფორმაცია მოეპოვებათ ამ ადამიანის გარშემო შეგვეტყობინონ დროზე, ჩვენ შეგვეტყობინონ, სამართალდამცველებს შეატყობინონ, როგორც უნდათ, და არასამთავრობო სექტორის მიმართვა ის არის, რომ ყურადღებით მოეკიდონ ამ საქმეს.
პირველი სტერეოს დაცვის სამსახურმა დღეს ტელევიზიის შესასვლელში ახალი დირექტორის ვასილ ობაიძის მიერ ხელმოწერილი ბრძანება გამოაწერა, რომლის თანახმად ტელევიზიის 20 თანამშრომელი სამსახურიდანაა გათავისუფლებული. ბრძანება 21 მაისაა ხელმოწერილი, თუმცა ტელევიზიის თანამშრომლები ამბობენ, რომ სამსახური მათ 17 მაისს საკუთარი განცხადების საფუძველზე დატოვეს და სამუშაო ძველ ხელმძღვანელთან დავით ზილფიმიანთან სტერეოპლუსში გადავიდნენ. ამის მიუხედავად ვასილ ობაიძე მაინც მიიჩნევს, რომ თანამშრომლები თავად გაათავისუფლა და მათ კომპენსაციის სახით ერთითვის ანაზღაურებას პირდება. Amșamat პირველი stereo შენობას დაცვის სამსახური იცავს, რომლებიც შენობაში შესვლის უფლება ჟურნალისტებს ისევ არ აძლევენ. Ეს განცხადება ჩვენ დაცვის სამსახური მგლების უფროს ვასილ კობაიძემ გამოატანა გუშინწინ საღამოს და შესაბამისად გუშინდილით გახდა ჩვენთვის ცნობილი stereos, არ ვიცი, უკანონო თუ კანონიერი ახალი დირექტორის გადაწყვეტილება. Განცხადებაში დაახლოებით 20 თანამშრომელზე წერია, რომ ისინი გათავისუფლებულები არიან სამსახურიდან. Განცხადება დათარიღებულია 21 მაისით და რო არ დაარღვიოს შრომის კოდექსი ვასილ კობაიძემ, წერია, რომ უნდა გასცეს ამ გათავისუფლებულ თანამშრომლებს ერთითვის დავალიანება. Საჩხერის რაიონის სოფელ ჭალის ტოლას ელექტროენერგიის ტრანსფორმატორს უთიშავენ ენერგოპრო ჯორჯიას წარმომადგენელთა განმარტებით. ტოლის ტრანსფორმატორის მუშაობა დამატებით ხარჯებთანაა დაკავშირებული და ამიტომ ტოლას ელექტროენერგია ცენტრალური ტრანსფორმატორიდან უნდა მიეწოდებოდეს. დირექტორის განცხადებით ტოლის ელექტროსისტემის საერთო ტრანსფორმატორზე მიერთება ძვირადღირებული ტექნიკის დაწვის საფრთხეს ქმნის. სოფელ ჭალის მოსახლეობის თქმით კი სოფლის ცენტრალური ტრანსფორმატორი გაუმართავად მუშაობს, რის გამოც საოჯახო ტექნიკა არაერთხელ გადაეცვათ. Didi უკმაყოფილება გამოიწვია მას სკოლაშიც და მოსახლეობაშიც. Ერთი მოსახლეობას არ ყოფნის ის ტრანსფორმატორით მიწოდებული დენი. Ავარიულ მდგომარეობაშია. Და ზედრო სკოლაც ჩამოეკიდება კიდე. Ეს იქნება ძალიან ცუდი სკოლისთვისაც და სოფლისთვისაც. Არ ითვალისწინებენ არც ელექტროტექნიკას სკოლისას, პლუს ამას მოსახლეობას ექნება პრობლემები. Ამის მომსწრე გახლავართ ერთითვის უკან, როდესაც თვითონ აი ამ პრობლემის გამო მე თვითონ სახლში დამეწვა მაცივარი, ტელევიზორი და რეცივერი. Ჩვენი კომპანია შევიც გაუნდელოს მიზნით აქტეს 17 ტრანსფორმატორების ამოღებას გამოხშიროს და 160 კილოვატ ამპერიანი ტრანსფორმატორი, რომელიც სკოლის საკუთრება, ეს ნამდვილად აღარ გვჭირდება ჩვენ ქსელში და ამიტომ ჩვენ ამ ტრანსფორმატორს დავთიშავთ. Ага, мы сейчас сами сейчас вот транспорт тут замовили, что трансформатори ещё вот скорость отправляют. Президент демократиული მოძრაობის შუახევის ორგანიზაციის თავმჯდომარე კოალიცია ქართულ ოცნებას უერთდება. Ამის შესახებ გურამ ამაღლობელმა კოალიციის ბათუმის ოფისში დღეს განაცხადა. Საპასუხო განცხადებას აკეთებს ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის აჭარის ორგანიზაციის ხელმძღვანელი ნიაზ ზოსიძე, ამბობს, რომ ამაღლობელი პარტიამ სამუშაოს არაჯეროვნად შესრულებისთვის დასულ თვეს გაათავისუფლა. Მიზეზი იყო ისევ ხელისუფლებასთან სატელეტობა და დისკვით ხელისუფლებასთან არა ოპოზიციონერობა, ასე ვთქვა, ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის. ხო და პრაქტიკულად მე გუშინ გადავწყვიტე, რომ დამეტოვებია მოძრაობა და თავჯდომარესთან. Gura mamaglobeli shevtanqda mis khamzgvanlobas politikur khamzgvanlobas regionshi es gadaqvetileba sadebuda titkmis ori tvis ganmolobashi pushin sabolaot moqta shetanqmeba asero subordinatsiis protsesi ar dargveula masa da mis tanamoz qopil tanamozreb shoris gura mamaglobeli rogorts rayonuli organizatsiis khamzgvanli shvakhevshi arasodes ar qopila igi iqo rigiti koordinatori rogorts sxvebi მაგრამ თავისე დაკისრებულ მოვალებას ვერ ასრულებდა. ერთი თვის წინ ჩვენ შევხვდით და საყვედური უთხარით იმის გამო, რომ ის ვერ ასრულებდა იმ მოვალებას, რომელიც მას დაკისრებული ჰქონდა. Კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის ვიზიტი მაღალმთიან აჭარაში და შეხვედრები ადგილობრივ მოსახლეობასთან, რომელიც ნაციონალურმა მოძრაობის ადგილობრივმა აქტივისტებმა ვერ ჩაშალეს. ბიძინა ივანიშვილი ადგილობრივების გაცნობით კმაყოფილია და მათ პირდება, რომ ისეთ ხელისუფლებას მოიყვანს, რომელიც ხალხსა და ქვეყანაზე იზრუნებს და კანონის წინააღმდეგ ნაბიჯს ვერ გადადგამს. გარდა ამისა, კოალიციის ლიდერმა მოსახლეობას აცნობა, რომ აჭარის 6 მაჟორიტარული ოლქიდან ერთი კანდიდატი მურმან დუმბაძე იქნება. Ის ბოლომდე ჩვენ გვაქვს გეგმა, რომ ივნისის ბოლომდე ყველა მაჟორიტარი უნდა დავასახელოთ. Მაგრამ მე არ ვაჩქარებ. Ვინ იქნება? Მურმანი რო განძირულია გასაგებია პრინციპში და აუცილებლად იქნება მაჟორიტარი დეპუტატი მურმანი თუმბაძე. სხვებზე არ ვიჩქარებდი, ძალიან ბევრი ხერხი. Არჩევანი გვაქვს, რაც თავარია. Ჩვენ გვაქვს ასარჩევად საქმე. Ჩვენ გვაქვს კამათი გუნდში. Არის სრულიად ერთ ადგილზე რამდენიმე კაცი განეხილება. Ეს ბედნიერება, ეს კარგია.
Tbilisis municipalitetis ramdroobashi kartuli otsnobis tserobma ganatskhadis sheitanes koalitsiis informatsii 13000 hektari mitsis nakvati municipalitetis majoritari deputatis ojakhis tserobs sakutrabashi gadaetset. Koalitsiis liderebis ganatskhadabit ramdenime soplis mosakhleoba sadzorobis gareshe darcha amda sva problemebze sasaobrot koalitsiis tserobi adgilobriobs Tbilisis kulturis tsentrshi shekhtsven. Shekhtsres mtavari tema ganatleba jandatsva da soplis meurneoba iqo kartuli otsnobis liderebma amomrchovlebs koalitsiis programats daatsnis. Mimartit cam geobas, motchonit, rom, coela este amartlebriu acti. Risa puzulzeț mohta, am mitis nakotebis gasului seba, umoklesu adepsi, kadmoksen, ce înrata, ce înșevist, aluda, mă vahtino, ce îngomi reagireba. Telisa Cartolo, Zorgutmanis Rajoni, Punis Cartol, Hah, Sakartul, Salmusahleobasta, și s-a bamisat cu el asunda condus, am simbitrit, am sicetit, sargem lobis, tanabari și s-a zlobobit. Averțu, hnaut, averțu, tesaut, arțu, satuavis, puligoax, ai pierdut pe gata, că e bulega obidrugul. Sasmali da Sarcavits, Ali Gardabnis, municipalitatis, mosakhleobistvis, klav ert-ert dziritad problemat rčeba mimartulebit mimdinare samushaobis dasrulobistvis, damatebit milion nakhavari laria sajiro. Adgilobriobis problemebis dasatsnobat sakartvelos parlamentis tamzdomare dges municipalitets stumrobda David Barhadze sakartvelos gaertianebuli energo kompaniis tanamshomlobsat chekhta da energo sadruris funktsionirebis pirobebs daetsno. Electroenergiei tema, aris, magaliti, armate bulat, mogoare buli probleme. Sore da se unda mogoarde, suahloist, lepši, poela is problema, romeli, cacu, hrstres, čujem, smo sahleobas. Zirta de problema, gardabnis municipalitati și soplepši stacen, și ceba, sa smel da sarcavic, lis probleme, smo goare barat, zalim ușnolovoni, am kut hidgoa, skarke ulice armate bebi, tumsa, ceba, adgilebi, sada, cerkite, sam suharo, te problema, ver mogoarde. Sarcicala, te problema, cepska, te problema, matrovska, te problema, aris, sarcavic, te problema. Kartuli dasis lideri John de Baghaturi aqjarashi turkuli zalebis darteurobaze saubrobs misi tmit erti da igive jgupi ezeva propagandas rom aqjara turkretis territoria da amastan aqjaris territoriaze sartashersu prostitutsias uqops khels Baghaturias ganzghadebit Batumshi bolo dros prostitutsiis faktebi gakhshirda amastan kartuli dasis shinadan sakmeta saministros orqvirian vadas sazlevs rata Batumshi kafebarebi da sastumrobi sadats prostitutsia xteba droulad dakhvro cinagdor shemtkhovashi ori qviris shemdeg partomashdabian samukhalako artsie Masiura ce mă cauți azi idan, așa că dacă gogo nebun să ați cine ben prostituții istuiz, este că taliam zime dana șaulia, ce ni da să arată șoșu că am de blobit as magram, amas mă cua, teli cuartle bis gacine, sami zau te bordele bis, cuartle bis gacine, dar amas aravin piri kisilanga să cunem sami sto hel sutscops. Საქართველოს კონტროლის პალატა პროკურატურას მიმართავს დაინტერესდეს ვისოლის აქციონერის და დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარის ლევან ფხაკაძის საქმით. პალატის განცხადებაში ნათქვამია, რომ ფინანსური მონიტორინგის სამსახური მედიაში გავრცელებული ინფორმაციით დაინტერესდა ლევან ფხაკაძე სამტრედიაში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატად მოიაზრება გავრცელებული ინფორმაციით. მისი საარჩევნო შტაბის წარმომადგენელი ადგილობრივ მოსახლეობას სამედიცინო დახმარების დაფინანსებას დაპირდა. ფინანსური მონიტორინგის სამსახურის შეფასებით პროკურატურამ აღნიშნა მოქმედებაში თანაშაულის შესაძლო ნიშნების დადრინასთან დაკავშირებით მოკვლევა უნდა ჩაატაროს. Campania Eșen Dehabas Monetile Madras Zurdica da Batum și sa informația de pe șahvadra Bidamartes, politicul Partieps, Arasam Torobobobse da Medias, Mat, campanii Spirvali etapi șede de Bidacnes. Arasam Torobobo da Media Organizație Masarce Nord Oder și Strile Bebise da Media Dare Muslaum Jobese Bismizni, Cidmais, campanii Meure etapi da Ițgase Sakartvelos Parlament, Sarce Nord Oder Sada Zogriert Normatiul Arci, Strile Bebise da Damata Bebis Trano Proerti Zarot Gines. Საკანონმდებლო ინიციატივის სახით გავაგრძელოთ ჩვენ მუშაობა საქართველოს პარლამენტთან, რაც ნიშნავს, რომ საზოგადოების გამოდა მოვაგროვოთ ხელმოწერები, 30000 მხარდამჭერი უნდა მოვაგროვოთ იმისათვის, რომ საკანონმდებლო ინიციატივა დარეგისტრირდეს პარლამენტში ჩვენ წინანდებები. Partia თავისუფალი საქართველოს ლიდერები წინა საარჩევნო რეგიონების მოსახლეობას ხვდებიან ახალ კუკავამ და ალექსანდრე შალამბერიძემ კახეთში ვეჯინის მაცხოვრებლებს პარტიის პრიორიტეტები და სამომავლო გეგმები გააცნეს. კახელები ყველაზე მეტად პარტიის ინიციატივამ დაინტერესა ქართული პროდუქციის რუსულ ბაზარზე გატანასთან დაკავშირებით. მოსახლეობის 100% ხარს უჭერს თავისუფალი საქართველოს პროგრამას და განსაკუთრებით აი ამ პუნქტს, რაც არის
რუსეთის ბაზარზე დაბრუნება. Ჩვენ უკვე გვქონდა შარშან 4 შეხვედრა ონიშენკოსთან და წელს რთველის დაწყებამდე, თუკი სააკაშვილი ახლა ძალისმიერ მეთოდებს არ გამოიყენებს, უზრუნველყოფთ იმას, რომ კახური სოფლის მეურნეობის პროდუქტები უკვე დაიყიდება რუსეთის ბაზარზე. Როდის რაიონის სოფელ არბოს მოსახლეობა უკვე 4 წელია საერიგაციო სისტემის მოწესრიგებას ითხოვს. Სარწყავი წყალი, რომელიც მოსახლეობისთვის სასიცოცხლო მნიშვნელობისა 2008 წლის აგვისტოდან სოფელს აღარ მიეწოდება. Მას შემდეგ, რაც ერთწოდებული სამხრეთ ოსეთის ხელისუფლება მცხინვალიდან გამომავალი ყველა სარწყავი არხი გადაკეტა, საქართველოს მთავრობამ კონფლიქტის ზონის მოსაზღვრე სოფლების მოსახლეობას ალტერნატიული რზებით სარწყავი წყლის მიწოდების პირობა მისცა. Მას შემდეგ 4 წელი გავიდა, მაგრამ სოფელს წყალი ჯერაც არ მიუღია. Ritom unda gaguiketon sarcavi cali, arut șarșan gasc da ragața uda erticați vigața mețarviti apria la haieșu, de imișem de cavi din de cavi din. Ehla kide dadi an sul guat ueben, ai dres gavaketept, hal gavaketept, zogierte bian bobendro, ki gavaketept, rogorara gavaketept magram, dresa targa ketebula, omis șemdec cuen cali era guat. Geul meu cățul a tehnă, muatri ele ți adin. Da, tu pțane ba e geti. Rarari pțane. Aba mașina. Ai lăsat geul meu. Ai, da, mă rog, ce-mi sacă sau de. Mă mi-s mine tigaru, am zis gardari, am de insupliții. Ele ți adin insupliții, mi-i tigar. Da, cam a sacă mi-i tigar. Vii stai na gard sacă mi-i tigar. Ce mi sacă mi-i amet? Muatri ele ți adin mi-i tigar. Da, tu. Ai prosper, da. Ragin de hlma, izamet, vigați-mă că mege unul ca sugar. Საპატრიარქო პრემიერ რეგიონებში მოღვაწე მუსიკალური კოლექტივებისთვის ქართული დალობის ფონდი საპატრიარქოში გუშინ დაარსდა. Ახალგაზრდა მეცნიერები ახლახან დარდასრული ლოტბარისა და ეთნომუსიკოლოგის დიდი არაყანიძის სახელობის პრემიით დაჯილდოვდებიან. პრემიის ოდენობა 3000 ლარია. ფონდის პრეზენტაციაზე პატრიარქმა განაცხადა, რომ ქართველი ხალხი დახვეწილი დალობით და სიმღერებით გამოირჩევა, ამიტომ ერი ამ საგანძურს უნდა გაუფრთხილდეს. ფონდის საქმიანობაში მნიშვნელოვან ადგილს დაიკავებს ტრადიციული დალობისა და სიმღერის მეცნიერული კვლევის უძველესი ნიმუშების და ჩანაწერების წერების მოძიება, აღდგენა და შესაბამისი აუდიო და ვიდეო ელექტრონული ვერსიების შექმნა. Გალობა ღვთაებრივი წარმოშობისა, ზეციური წარმოშობისა და ჩვენ ძალიან ყურადღებით უნდა ვიყოთ ამის მიმართ. Ce სიმღერა და გალობა აკეთილ შობილებს ადამიანის სულს და ახლავს იგი ზეცას. Ეთერში ახალი 6-19 მიმდინარე მოვლენები სირიაში ვითარების ესკალაციის გამო გაერო სამშვიდობო მისიას წყვეტს. Ამის შესახებ მისიის ხელმძღვანელმა დამასკოში პრეს კონფერენციაზე დაარაცხა. General Majori Robert Modi კონფლიქტის დაღუვებაში ორივე მხარეს ადანაშაულებს. Მისი განცხადებით არც სირიის ხელისუფლება და არც ოპოზიცია არ ცდილობს კონფლიქტის მშვიდობიანი გზით მოგვარება. სირიაში კი ამასობაში შეერღებული დაპირისპირება გრძელდება. Გასული დღე-ღამის განმავლობაში მსხვერპლის რაოდენობამ 80 გადააჭარბა. Მათ შორის უმრავლესობა მშვიდობიანი მოქალაქე ები არიან და ეროს მონაცემებით დაღუპულთა რიცხვი სულ 10000-ს აღწევს. Ბოლო 10 დღის განმავლობაში კონფლიქტის ორივე მხარის სურვილით სირიაში ძალადობის მსხვერპლი გაიზარდა. სერიოზული საფრთხე შეექმნა ჩვენს დამკვირვებლებსაც. სირიის მშვიდობიანი მოსახლეობა იტანჯება. Რამდენიმე ადგილას მიმდინარე სამხედრო ოპერაციების გამო უდანაშაულო ხალხი გამომწყდეულია. Საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტური ეგვიპტეში პრეზიდენტობისთვის მუბარაქის მმართველობის დროინდელი პრემიერ-მინისტრი აჰმედ ჩაფიტი და ძმები მუსლიმანების წარმომადგენელი მოჰამედ მურსი იბრძვიან. ორივე საპრეზიდენტო კანდიდატმა საარჩევნო უბანში საკუთარი არჩევანი უკვე გააკეთა. ხმის მიცემა ეგვიპტელებს 2 დღის განმავლობაში შეეძლებათ. ქვეყნის ისტორიაში ეს პირველი თავისუფალი საპრეზიდენტო არჩევნებია. ამის მიუხედავად, არაბული რევოლუციის მონაწილე პროდემოკრატიული ძალები არჩევნებს ბოიკოტს უცხადებენ. ისინი ორივე კანდიდატს ეწინააღმდეგებიან. Სამეთი ადამიანი დაიღუპა და 20 დაშავდა პაკისტანში ტერორის შედეგად. ქვეყნის ჩრდილო-დასავლეთით ავღანეთის საზღვართან მდებარე ქალაქში ბაზრის ტერიტორიაზე მანქანა აფეთქდა. გამოძიების ვერსიით ტერორისტების სამიზნე ერთ-ერთი ადგილობრივი პოლიტიკური ლიდერის ოფისი გახდა, რომელიც თალიბების წინააღმდეგ აქტიურად იბრძვის. შემთხვევის ადგილზე ამდრომდე სამაშველო სამუშაოები მიმდინარეობს. მსხვერპლისა და დაშავებულთა რიცხვი სავარაუდოდ კიდევ გაიზრდება.
Maștaburi antisamtorobu demonstrația Romși, orasam de Adamiani, de Dacalatis Kuchev și premier-ministr Marion Montis, Taurobismir, inițierebuli economicului reformis, da sa proteste platramovida. Helisuplebis anticrizisului, germoda de sahadabis, da sa visa de sahamci, putapina se bișem cirebis, harze, bugetis, deficit, ișev se basitualisinem. Arceia și romelic, procrofșire bismirigo, organizebuli, alis, fada sva regiuni, den ceamusului, activiste bimunațiile obne. Rasolic, în noiembrie, premier-ministris postis, da sa bișem, de Marion Montis rating. Titkmis danakhelda. Ჟენევაში 78 წლის ასაკში საუდის არაბეთის პრინცი ნაიფ ბენ აბდულაზიზი გარდაიცვალა არაბი მონარქი შვეიცარიაში სამედიცინო გამოკვლევების ჩასატარებლად იმყოფებოდა. დარძალვის ცერემონიალი ხვალ მექაში გაიმართება 2011 წლის ოქტომბერში მეფე აბდულამ პრინც სულტანის გარდაცვალების შემდეგ სამეფო ტახტის მემკვიდრედ ნაიფი გამოაცხადა. 89 წლის მეფეს ბოლო 9 თვის განმავლობაში უკვე მეორედ მოუწევს ტახტის შემდეგი მემკვიდრის დასახელება. 1975 წელს საუდის არაბეთის მონარქის დამარსებლის გარდაცვალების შემდეგ სამეფოს მისი 43-მდე ვაჟის შთამომავლები რიგრიგობით მართავენ. Მერცედესში დიდი ოცეული სამეტის დაწყებამდე საპროტესტო არცხები იმართება არცის მონაწილეები დედაქალაქის ცენტრში ისტორიული ღირსშესანიშნაობის ძეგლებთან მსვლელობას აწყობენ. დემონსტრანტებს შორის საერთაშორისო ორგანიზაცია ორსფამის წევრები არიან, ისინი სამეტის წევრ ქვეყნებს მსოფლიოში საკვების კრიზისის წინააღმდეგ ბრძოლისკენ მოუწოდებენ. დიდი ოცეული სამეტი ქალაქ ლოს-კომბოსში 18 ივნის დაიხსნება ორი დღის განმავლობაში მსოფლიო ლიდერები ეკონომიკურ სტაბილურობასა და საერთაშორისო საფინანსო სისტემის რეფორმებზე იმსჯელებენ. Am acția și monațiile obit ce am protest cam ohatav Didi Oceului, sa erta și arusos avaluto pondis, soplio banchi sa da eurocavșiris neoliberaluri politici stine armdec. Am cu anma saham si poemam soplio și sigaribis da sa zlevat u prometi unda ga ageton. Პირველი ჩინელი კოსმონავტი ქალი კოსმოსში გაემგზავრა 33 წლის ლიუიანი პილოტირებული კოსმოსური ხომალდით ორბიტაზე ორ ასტრონავტთან ერთად იმყოფება. კოსმოსურმა აპარატმა სტარტი წარმატებით აიღო, ეკიპაჟის წევრები ორბიტაზე 13 დღეს დარჩებიან. 2003 წლიდან ეს ჩინეთის უკვე მეოთხე მისიაა კოსმოსში, რომელსაც დიდი მნიშვნელობა აქვს 2020 წლისთვის კოსმოსური სადრური შექმნის პროგრამის განხორციელებისთვის. Bolos sa septilo numeri niagaris chanchterze saheru agrobat manit validam chanchterze 600 metri sirdzeze dajemuli badirit armatebit gaiar. 50 metri simagleze amerikisa da kanadis sazrus gadakvetas man daakhlobit 9 saati mondomaritats. Bolo 100 tsilis rekordi moxna ucheulo sanakhaobas kanadis mkhares 125000-de maqurobeli qavda amerikis sazrusze ki 4000. Khonizebis sponsori telekompaniya ABC agrobatis nomers perdapir etherši gadascemda. Andrei Svisulesi, odrista, are doamnă șopă, n-a fost clasată, m-a trebuit să-mi stau, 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 m